კიდერო ქალაქი რაღაცას აკეთებს, ეს არის საშუალო რგოლში მომუშავე წესიერი და კვალიფიციური ხალხი და არა ისინი ამათმარო ნახირივით მიყარეს. იქ და დღესაც რო ვერ გარკვეულა ზოგი საკრებულოში რო დადის, საიდან შევიდეს და საიდან გამოვიდეს და რა უნდა აკეთოს და ზოგი ლამის ფეხსაცმელს იმასთან იყდის, შესასვლელთან იყდის და აწყობს იქ და იმით რა ქვია წინდები დატანტალებს იქ. ზოგი ნაღდათ ესეთია რომ ვერ მიუხტარა სად არის. და რომელ მეტროში ამოვიდეს რომ საკრებულომდე მოვიდეს არ იცის და მერიაში კიდე 1000 ამდენი არავის არ ვაყენებ შეურაცხყოფას, მაგრამ დასაქმების ბიურო არ არის ამ დაქცეულ ქალაქში ეს ყველაფერი რა. და ძალიან მოკლედ მითხარით, თქვენ იცნობთ ამ ბიუჯეტს, საკმაოდ სქელტანიანი დოკუმენტი 1000 გვერდია, რას მიიღებს თბილისის მოსახლეობა 2017 წლის ბიუჯეტის მიხედვით. ქალაქურად კი ვიტყოდი რასაც მიიღებს, მაგრამ შევიკავებ თავს, მაგრამ არაფერსაც არ მიიღებს. ეს არის ცეხავიკების მიერ დაწერილი ბიუჯეტი. აი, თემებს რო ბიძები ალაგებენ, ხო იცით არა, ნარმანიასთან არიან სუესეთი, ქართული ოცნების ძელეცები, ცეხავიკები, სხედან და თავი, აი მათმა შეადგინეს ეს ბიუჯეტი. პროგრამული და ქალაქის პრობლემა და ავარიული კორპუსი და ისკერა. ცეხავიკებს ვიღაც ასფალტჩიკი არის, ვიღაცა იმისჩიკია, ვიღაც ამისჩიკია, დადეს და ატკატების, ტენდერების და მამაძაღლობის ის არის ბიუჯეტი. ხო და იმას მივიღებთ, რაც გაიფიქრა ტიტულმა მაყურებელმა იმაზე, რა ქვია, ერთ წლის თავზე. აი იმას მივიღებთ. არაფერს მას არ მივიღებთ. და ქალაქში იქნება სრული გაუვალობა, სრული გაუვალობა. მithumetes ეხა მოსტრებაზე არიან 10 თვეღა დარჩათ ეხა ხელისუფლებაში ყოფნის ნუ თვითმართობაში ყოფნის სიცილი შეიკავოთ თქვენს ასე თქო კომენტარებზე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი ალეკო ელისაშვილი საკრებულოს წევრი იყო ჩვენთან ერთად დიდი მადლობა თქვენ ბედნიერ უქმებს გისურვებთ ორ შაბათამდე